А, Чев, ცემ შენ ისომდი გივის. ცემის მაგაზი იყო. კი ბატონო. ხონებული მაგარი კაცი და კაცი სულ მაგაზი გადადო ხოლმე მაგაზი ერთ პერიოდია და იძახის დანელია რა. იყო ხონებული და არათო ვაკეში უნდა გადავიდე რა მეუღლესთან მეუღლე ვაკელი არის და ეგეთ უნდა გადავიდე რა რაღაცა მეთქე ხე შე რო პატარა ძაღლი გნახო ხელის მეთქე გივის იმონ აი ბევრ დაქცე თუ კაკრო ჩამოდი გაიჟ და პატარა ტაქსათი ბიჭო ოღონ ტაქსას უფრო მაგრა ეცვა მე გივი ან შენ გაიხადე ან ამას გახადე მეთქე რაღაცა ხენ და აი ეს ტაქსა არის იმონ ტუნიკო რა ტუნიკო ну разу кидебода ам туникод ну ეს იყო ამის ყველა мама მოდი ახა мама ეძახდა ну აი ძალიან უყვარდა ეს туნიკო და туნიკო არის აბჟო რა სიმან აი მაგაზე არასწორი ძაღლი არ არსებობს არასწორი ძაღლი არა ეს და გეფიცებითო ბავშვი მე გეტყვითო სულგუნი იყი და 2 კილო გივიამ მოიტანა სახშიტო დადო იწოდა საწყალმოს და დადო გორიკა გატრიალდა სიმაღლე ხელები და შევდა არ არის სულგუნიო არ არის სულგუნი და საძინებელში შევიდა და რაღაც ცხოველი გორაობსო და მიყვება აი რაღაცნაირი არა უფორმო ცხოველი და ტუნა ტუნა რაღაცები შემოგვეპარა ეს ახლა გავხედე და ტუნაოო აი ეგეთი არასწორი ძაღლი დეფორმირება და ესე მიყურა და თვალებ მეც დაღარვი და იყო ეხლა გადამაჭილე ეგეთი არასწორი ძაღლი იყო და მოკლედ მე და გია რომ რაღაცებს შევიკრიბებ ხოლმე პონჩიკები გიყვართ და რაღაცა კრემერ მაგარ პონჩიკებს აკეთებს მაგას ჩვენთან პედრეზე კი ბატონო მე მინდა 6 პონჩიკი მე თქვენ ძაღლი გიეს და პონჩიკებს გავდით რა და ბაზობს რაღაცა და ერთი წაეს პონჩიკები დავითრიე რა და წავედი რაღაცა მაგიდასთან დავდო და მეტრელ რაღაცა ის თებში რაღაცა და გავდა კლაპუნის ხმამაზე აი ძღმებს და გავხედე და ტუნა ეს მე ხე პონჩიკზე იყო რა შეხედე მეთქი ბიჭო აციებს მეთქი ამას უყურე აი როგორ ჭამდა უნდა გენახა სიმონ აი ეს ჭამდა აი ეს უყურე თაღალა ისე რომ მის სიროლო ბიზოლი რო ჭამს ხოჭი აი ეგრე ჭამდა პონჩიკებს ბიჭო ხელს იმ წუთას მიტანი